დაიკარგა ბეკეკა ბოკო ბოკო. დაიკარგა ბეკეკა ბოკო ბოკო. აი ასე, ფაფუ გაქრა. ბაკო ბეკო ბიკო ბუკო ბებეკია გადათვალა ხვიჩაბიჭმა ბეკეკების სახელებით და წამოიძახა. ბოკო ბოკოსაც წავიდა. ბაკო ბეკო ბიკო ბუკო ბებეკია გადათვალა უჩაბიჭის ცუგა პომპომაც და აყებდა. ჰამ ბოკო ბოკოსაც წავიდა. აქეთ-იქით ყველაფერი მოირბინეს. მინდორველი, ბუჩქი, ხევი, მაგრამ ფაფუ არსად ჩანდა ბოკო ბოკო. ჩაირბინეს მდინარეზე, ისევ ფაფუ. აირბინეს მაღალმთაზე, ისევ ფაფუ. ის კი არა, მაღლა ცაშიც აიხედეს, მაგრამ ვერ იპოვეს. ჰამ ტყეშიც შევიხედოთო, ტყისკენ გაიქცა ცუგა პომპო, მაგრამ ხვიჩაბიჭმა გააჩერა. პომპო, ტყეში შესვლა საშიშია, აღარ გახსოვს ბაბუ მეგრულ მითებს რომ გვიყვება ტყის სულებზე, ტყაშმაფაზე, ოჩოკოჭზე, ან ტროლისნაირ დიხაშკოჭზე. ჰამ, უი, მართალია, გაახსენდა პომპოსაც და შეეშინდა. დიდი ცუგა კი არ იყო, ლეკვი იყო, ჯერ ყველაფრის ეშინოდა. ეს რა მომივიდა, ბოკო ბოკო როგორ დავკარგეო, მოიწყინა ხვიჩაბიჭმა, მაგრამ რაღა ექნა, გამორეკა ბაკო ბეკო ბიკო ბუკო და ბებეკია და სახლისკენ გაუდგა გზას. ცოტა ხნის წინ ბაბუმ დაისვა ხვიჩაბიჭი და ჰკითხა, ხვიჩაბიჭო, ბეკეკები რომ ჩაგაბარო, რა სიტყვი? რა უნდა ვთქვა? მოვუვლი და ვაბალახებ, უთხრა ხვიჩამ. უკვე დიდი ბიჭი იყო, მალე 8 წლის გახდებოდა. თანაც პომპოც იქ არ ყავდა, დაარქვა ხვიჩაბიჭმა ბეკეკებს სახელები, ბაკო ბეკო ბიკო ბუკო ბებეკია და ბოკო ბოკო და მათი მოვლა დაიწყო. დახავდა საბალახოდ, აბანავებდა, რძეს ასმევდა, ძილის წინ ჯერ ბაბუს მოყოლილ მითებს უყვებოდა და მერე იმ ძველ სიმღერას უმღეროდა, რომელსაც ყველა მღეროდა სამეგრელოში. ბჟა დიდარე ჩქიმი, თუთა მუმა ჩქიმი, ხვიჩა მურიცხეფი, დადო ჯიმა ჩქიმი. მზე დედაა ჩემი, თვარე მამა ჩემი, ეს წვრილ-წვრილი ვარსკვლავები, დადა ძმაა ჩემი. ბეკეკებს ძალიან უყვარდათ ხვიჩაბიჭი და ყველაფერს უჯერებდნენ. ბოკო ბოკოც უჯერებდა, მაგრამ აი, მაინც დაიკარგა. პეპელას გაეკიდა, სათამაშო და ტყეში აღმოჩნდა. ბოკო ბოკომ კენკრა ჭამა, სოკო ჭამა, ციყვი ნახა, კურდღელი ნახა, ხანიქით გაბაკუნდა, ხანაქეთ გამობაკუნდა, ხანიქით, ხანაქეთ და ვაი, დაიკარგა. ბოკო ბოკო შეეშინდა, ძალიან შეეშინდა. აბა რა უნდა ქნას პატარა ბეკეკამ ტყეში? ახლა რომ დათვი შემხვდეს, ისე როგორც კომბლეს ზღაპარში და ყლაპ გადამყლაპოს, ან წითელ ქუთას მგელი შემხვდეს და ყლუპ გადამყლაპოს, ფიქრობ შეშინებული და ბაკბუკ ისე მიბაკუნებს ხანიქით, ხანაქეთ. ამასობაში თანდათან დაღამდა, ბოკო ბოკომ ხის ფუღურო მოძებნა შეძვრა და დაიმალა. გარეთ ქარმა ფოთლები აშრიალა. ვაი, უი, უფრო მეტად შეეშინდა ბოკო ბოკოს. ახლა კომბლეს და წითელ ქუდას გარდა ის მითებიც გაახსენდა, რომელსაც ხვიჩა უყვებოდა. იქნებ ტყის მბრძანებელი, ტყაში მაფამოდის, გაიფიქრა ბოკო ბოკომ, კოჭებამდე თეთრით მაქვს და ძალიან ლამაზი ქალია, მაგრამ მე რა რომ ლამაზია, რაც არ უნდა მკითხოს, ხმა არ უნდა გავცე, თორემ მაშინვე გავგიჟდები. უფრო მეტად დაუბერა ქარმა. არა, ეს ტყაში მაფა კი არა, ნამდვილად ოჩოკოჩია, იზღმუის ასე, ამბობენ ცხოველებს იცავსო, მაგრამ რა თქინა მაგის დაცვა, რომ დავინახო შიშით გული გამისკდებ. პანჭგულიანი ტყის კაცია, ნახევრად თურმე თხას გავს, ნახევრად ადამიანს. უი, ვაი, და გულზეც რქა აქვს გამოსული. ვაი, უი, და თურმე ტყაში მაფას დაძდევს და მე რომ მიპოვოს. უი, ვაი, შეშინებულმა ბოკო ბოკომ თავზე ხავსი წაიფარა და ფიქრი გააგრძელა. ანდა კიდევ ის რო შემხვდეს დიხაშკოჩი. მართალია ტროლივით პატარაა, მაგრამ ტროლივით საძაგელიცაა. დიდხანს იყო ბოკო ბოკო ამ ფიქრებში და კატ შიშისგან კბილებს აკაცკაცებდა, მაგრამ მერე ძალა მოიკრიბა და თავის თავს შეუძახა. ბოკო ბოკო, რაც უფრო ბევრს იფიქრებს საშიშარსებებზე, უფრო ძალიან შეგეშინდება. მოდი ახლა კარგი რამე გაიხსენე. ბოკო ბოკოს გაახსენდა ის სიმღერა, ხვიჩაბიჭი რომ უმღეროდა და თავადაც ამღერდა. მზე დედაა ჩემი, ბე, მთვარე მამა ჩემი, ბე, ეს წვრილ-წვრილი ვარსკვლავები, ბე, დადა ძმა ჩემი, ბე.
ამ სიმღერამ ბოკო დაამშვიდა, თუმზე დედა ჩემია, მთვარე მამა ჩემი და ვარსკვლავები კი ჩემი დაძმები, ესე იგი მარტო არ ვარო, გაიფიქრა, შიში თანდათან გაუქრა და უფრო ხმამაღლა ამღერდა, მზე დედაა ჩემი, ბე, მთვარე მამა ჩემი, ბე, ეს წვრილ-წვრილი ვარსკვლავები, ბე, დადაცმა ჩემი, ბე. სწორედ ამ დროს ბოკო საძებნელად ხვიჩაბიჭთან და ცუგა პომპოსთან ერთად ბაბუაც წამოსულიყო. ეს ნამდვილად ჩვენი ბოკო მღერისო, თქვა ბაბუამ და ხმამაღლა დაიძახა, ბოკო, ხმამაღლა დაიძახა ხვიჩაბიჭმაც, ჰამ, ბოკო, ხმამაღლა აყებთა ცუგა პომპოც, ბე, მიპოვეს, მათი ხმა გაიგონა ბოკომ, ფუღუროდან გამოვარდა და ტყიდან გაბაკუნდა. თურმე იქვე ტყის ნაპირზე არ ყოფილა. ბე, როგორ მიხარია რომ აქ არ დამტოვეთო, ჩაეხუტა ბოკო ხვიჩაბიჭს. ჰამ, შენ აქ როგორ დაგტოვებდი, საყვარელო ბოკო, დაიყეფა ცუგა პომპომ. შენ ისეთ სიმღერას მღეროდი, რომც არ გვეპოვე, მაინც არაფერი მოგივიდოდა, გაუღიმა ბაბუამ. ამ სიმღერას უძველესი დროიდან მღერიან სამეგრელოში, როცა მზეს დედად თვლი, მთვარის მამად, ვარსკვლავებს კი დაძმებად. ეს იმას ნიშნავს, რომ მარტო არ ხარ და მთელი სამყარო შენ გვერდითაა. ხო და მიდიან ახლა სახლისკენ ბაბუა, ხვიჩაბიჭი, ცუგა პომპო და ბეკეკა ბოკო, თან მღერიან. მზე დედაა ჩემი. მალე ამოვალ და მართლა დედასავით მოგექცევით, ფიქრობს მთების იქით ჩამალული მზე. მთვარე მამა ჩემი. არაფრის შეგეშინდეთ, მე თქვენთან ვარ, ფიქრობს მთვარე და გზას უნათებს სახლისკენ მიმავლებს. ეს წვრილ-წვრილი ვარსკვლავები, დადა-ძმა ჩემი. აბარა, თქვენი დაძმები ვართ, უხარიათ ვარსკვლავებს და უფრო მეტად, უფრო ძალიან ციმციმებენ.